გამარჯობა მეგობრებო, Skin Club-ზე ვართ ისევ დღეს 1000 დოლარით. წინა ვიდეოში ნახავდით, ალბათ ორი დანა დავაგდეთ და დღეს ვნახოთ აბა რას ვიზავთ ამ 1000 დოლარით. დაარეთ ეს ვიდეო, არ გამიწერეთ. ასაც ჩემი პრომო ლინკი იქნება, თუ გადახვალთ ნებისმიერ დებაზე და გაკეთებთ. კაი. რა ხდება Discord-ში რატო ვარ? გამოვედი. так, რითი დავიწყოთ? მოდი, რა ვქნათ იცი ახლა? გავაკეთოთ, დიდი ხანი არ გავკეთებია ბეთლი. ბეთლი შევაგდოთ ერთი. უბრალოდ რა ბეთლი გავაკეთოთ, ვფიქრობ ახლა. რისი? კაი, მოდი ესე ვქნათ. ძვირიანი, მთლიანად ბეთლი გავაკეთო? რომ ვერ მოვიგოთ, მერე ფული აღარ დაგვრჩება. ჯობია ისეთი გავაკეთო, პატარა. ეს ორი ცალი მინდა უოჭველი. დალშე უკვე ისეთებს ჩავსვავ რა. მაგალითად, SK Pro ორი ცალი. იყოს ეს Factory New იყოს. ეს იყოს так, რეები გვაქვს კიდე აქეთ, ესენი არ გვინდა. მეიჟორი იყოს ერთი. ცოტა არეულავდებ თანხის თემაში, მაგრამ არა უშავს. აქეთ რეებია. ულტრა ეს ორი ცალი იყოს. ეს 31 დოლარიანს პირველად ვხედავ, უნდა მოსულიყო. ოვე, შუქი არ მაქვს ჩართული, ცოტა ისე ვარ ბნელად, მაგრამ არა უშავს. რამდენი გვაქვს? 400 დოლარისაა, მოდი გვეყოფა. და რა ვქნათ? ექსკლუზივები გვქონდეს, ბოტებთან უნდა დავიწყოთ აუცილებლად, private-იც იყოს, crazy mode და sharing mode არ გვინდა, მოგებაზე პროსტა ვითამაშოთ რა. ვნახოთ რას იწევს. აუ, ეგრევე 300 დოლარიანი დაუგდო შეხებე. აქეთაც 700 დოლარი რა ხდება? დაიმახსოვრეთ ხალხო, ეხლა რო გამოვალ ეგრევე ამ кейსს ვხსნი. ერთხელ ხო დააგდო, კიდე დააგდებს ეს რაღაც, აი ნახეთ თუ არა. რო გამოდივარ ეგრევე ამ кейსს გავხსნი 100 დოლარიანს. ეს მორჩეს. ჯერჯერობით ვიგებთ. ერთი 400 დოლარით ვიგებთ. აი აქ არა, ოპა, კაია, კაი. უიმე, ეს 800 დოლარი, ბი, რა ხდება? ხალხო, რამე არ დაუგდოს ესეთ, თორე გავგიჟდები, ეს არ უნდა წავაგდოთ. 1200 დოლარით ვიგებთ დაახლოებით. ბოლო кейსია, აქ რამე იმედი რაღაც საშინელებას არ დაუგდებს. მოვიგეთ, ეგა. ძალიან კაი ფული წამოვიღეთ. 2000 დოლარი წამოვიღეთ ხალხო. 400 დოლარი შევედი და 1600 ძალიან კაია, ძალიან კაია. აუ, ბეთლი რამდენი ხანი არ გავიკეთებია და აგებ მშვენიერი ბეთლი მოვიგეთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. შევდივარ, ერთ ცალი ხო დაგვიგდო აქ ეს დანა. დავაი კიდევ ვხსნით. მიდი რა. ნუ დანა დააგდო, არა უშავს. რამდენ დოლარიანია ეს? 80 დოლარის პროფიტი გვაქვს. ერთიც გავუშვათ. ერთი დააგდო, კიდე ერთი უწევს. თუ მართლა, ანუ თუ კიდე დანა დააგდო ეხლა, значит თუ ერთი თუ დააგდო, მიყვება და მიყვება, არა, აღარ დააგდო. ნუ ცოტათი აცდა. ერთ ჩანსს ხო არ მივცეთ. კაი, ერთიც მივცეთ და 300 დოლარი დაგვრჩება, რაღაცებს გავხსნი ამ 300 დოლარით კიდე. რაღაც ააფეცკდა. არა, ვსო. მაგრამ ორჯერ დააგდო მაინც. ერთი იქ და ერთი აქ. არა უშავს, მაინც კაი იყო. მოდი ჯუჯუცუ მივახსნათ ორი ცალი. სკინები კი გვაქვს ბლომად, იქიდან წამოღებული. და პატარა აპგრეიდებიც გავაკეთოთ. აუ, სად ჩავიდა დანა? 223 დოლარი. 200 მოდი Butterfly to Lady Luck. კაი, Lady Luck იყოს ერთი ცალი და 73 დოლართაც რამეს გავხსნი. ვაფშე და 27 დოლარს გავყიდი ეხლა მე. და 27, მოდი არა ამას არა, 27 თუ რამდენი გვინდა? 17 დოლარი გვინდა, რამეს გავუყიდი. აჰა, აი ამას გავუყიდი. კაკრას. და ერთი მეიჟორი გავხსნათ. ქვემოთა მეიჟორი, აგერ. და მერე აპგრეიდებში წავიდეთ ცოტა. გავაგებთ აპგრეიდები. და სკინებს დავიტოვებ, რეებიც იქნება. მოგებული რაც გვაქვს უკვე. აჰა, ეს რა ღირს? 50 დოლარი, 60? 40. კაი, წავედით აპგრეიდებში. ისეთი სკინები რაც გვაქვს, ცოტა იაფიანები შევყაროთ ყველა, ერთი 200 დოლარის 195. კაი, მოდი იყოს 230. გავუშვათ 500 დოლარში. იყოს პირველივე და მარცხენა მხარეს მინდა აი ეს. ნახე სად გადავიდა. ძალიან გიჟი. აპგრეიდიც პირველი წამოვიღეთ. ხალხო 500 დოლარად გავუყიდე შემთხვევით. ჩვენი პირველი აპგრეიდი. მაგრამ გვეთვლება მაინც. რა ხდება არ ვიცი, მაგრამ შემთხვევით დავაჭირე გაყიდვას. 260 დოლარი. დავაი, წამო ეს 600-ში გავუშვათ. პირველივე რაც იქნება და აი ესე იყოს. აი მარჯვენა დამეტოვა პროსტა დააგდებდა იქ-იქით. ნახე სად დააგდა. ვაიმე, ვაიმე, დამეტოვა მარჯვნივ უბრალოდ, აი რატო ჩამოუწიე ეს ოდნავ რა მინდოდა. ეს ორი დავიტოვოთ, მოდი ესენი იყოს და ეს ორი ის 500 დოლარი ხო დავაპგრეიდეთ და აი ეს 500 დოლარი მოდი გავუშვათ 1200-ში. იყოს ეს ხელთა თმანი. იყოს ქვემოთა მხარე, აი ესე და დავუშვათ. ესეც დავარდა. აი ეს ერთი რაღაც იდიოტობა წინა არ გამიკეთებინა, იდეალური იქნებოდა ვაფშე. სულ აქეთ ვაჭერ ხოლმე და მას როგორ დავაჭირე, ანუ რანაირად დავაჭირე მარცხნე. ეს წამოღებული გვაქვს, ეს წამოღებული გვაქვს, ეს წამოღებული და პლუს 500 დოლარი ზემოდან. ანუ ეს არის 1500, 2000, 3200. 2200 დოლარის პლუსში ვართ, ჩათვალეთ. მე შემიძლია ეს 500 დოლარი დავხარჯო, არ მომწონს ანგარიშზე რომ აქ. ვნახოთ რეებს დაგვიგდებს. მოდი რამე ის ძალიან ძვირიანი ორი кейსი გავხსნათ. ან შეგვიძლია ხუთი ცალი 100 დოლარიანი. რომელი გავუშვა ეხლა ვფიქრობ. მოდი იყოს ხუთი ცალი 100 დოლარიანი. რაც დავარდება და ვიტოვებ ამებს. ან თუ ძალიან იაფიანები იქნება. ცუდია, ნიჩივო. 369 დოლარი. მოდი აი ეს მთლიანად აპგრეიდში გავუშვათ, მაინც მოგებაში ვარ და ვნახოთ რაც იქნება, იქნება. კაი. რამდენია ეს? იყოს 1200 დოლარი, იყოს ეს დანა და იყოს 27% სად დავდოთ? ჰა, იყოს ეს. არ დავარდა. აი აქ უნდა დამედო ან აქ ესე რა, მაგრამ აი არც აქ აგდო და არც იქ. არა უშავს. მაინც კაი პლუსში ვართ დღეს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ ხალხო უეჭველი. აღწერაში პრომო ლინკი იქნება, თუ გადავხვალთ მაგ პრომო ლინკზე, ნებისმიერ დებოზიტზე დაგექცევა 7%. დღეს დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, აბა თქვენ იცით, პაკა.